ენჭიანღება კანონის პროექტ სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენით. Ეს გახლავთ ბატონი ხაჩიძის ინიციატივა. Თხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. Ხაჩიძის ინიციატივას ეკრება კენჭი. Მომხრე 21 წინააღმდეგი არ არის მიღებული. კენჭი ეყრება კანონის პროექტ საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენით. იგივე პაკეტშია აღნიშნული კანონი. Თხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. თამდები კანონპროექტია ხაჩიძის კანონპროექტის. Ozda tek sumeti momkhre, 17 zina amdegi ar aris.